კურსის განსაზღვრაში ძირითადად მოქმედებს ორი ფაქტორი. პირველი არის ეკონომიკაში მიმდინარე ფუნდამენტური ფაქტორები, პირველი და მეორე მოლოდინები. მოლოდინები შეიქმნა ძალიან ნეგატიური იმის ფონზე, თუ რაც მოხდა, მათ შორის აუპასუხისმგებლო ადამიანების მიერ, რომლებიც მსგავს ყვილებს ამბობენ, მათ შორის. სამწუხაროდ ამ ნეგატიურმა მოლოდინებმა დამასრულებიათ. ამ ადამიანებში მე გულისხმობ დესტრუქციულ ოპოზიციურ ძალებს და მათ მიერ კონტროლირებად მედიას.